ძალიან კმაყოფილი ვართ როგორც სწავლით, ასევე სხვა რა ქვია, გასართობი აქტივობებით, რომელიც არის ნიუ-იორკში ექსკურსია, Six Flags-ის ატრაქციონებზე წასვლა, ან შოპინგი მაგალითად, რომელიც ასევე გოგოებს ძალიან გვიყვარს. წარდება, იმიტომ რომ ეს არ არის, ანუ რაც სწავლობ სკოლაში, ეს არის ანუ networking, social და საერთოდ ანუ აი networking-ისთვის არის გაკვეთილი, სადაც სკოლაში არ ისწავლება და მე მგონი რომ ძალიან გამოდგება ეს ცხოვრებაში, იმიტომ რომ სხვაგან ესე კარგად ვერ ვისწავლე. მინდა ვთქვა, რომ აქ არ ვართ მარტო ქართველი მოსწავლეები, ასევე ჩამოგვივიდა ფლორიდადან ბავშვი, რომელმაც ასევე აიღო ეს პროგრამა ჩვენთან ერთად. ამ პროგრამის შემდეგ ჩვენ ვიღებთ სერტიფიკატს, რომელიც რა თქმა უნდა მომავალში ძალიან დაგვეხმარება, იმიტომ რომ ეს არის გაცვლითი პროგრამა, რომელიც შემდეგ ჩვენ CV-ში ძალიან კარგად აღიქვება. გვეხმარება კოლეჯში მოსახვედრად, უნივერსიტეტში და ასე შემდეგ, ყველაფერში ძალიან დიდი კრედიტი აქვს, იმიტომ რომ ითვლება როგორც ძალიან დიდი ექსტრაქურიკულარი ამ. ძალიან კარგი არის არა მარტო ქართველებისთვის, რომელიც საქართველოში ცხოვრობენ, არამედ ქართველებისთვის, რომელიც ამერიკაში ცხოვრობენ და უნდათ რომ ქართულად ილაპარაკონ და მაინც გაიხსენონ როგორია ცხოვრება. ხო და მე როგორც გამარჯვებული სტუდენტიც დამაფინანსეს და აი ძალიან გამიხარდა, რადგან მომწონს ყველა ლექტორი. ძალიან შემიყვარდა Owen-იც და Sky-იც მით უმეტეს, რომ ამ გართობად შედის და თან ვერთობით სადაც და იქ ძალიან. ხო რა, ძალიან კარგი გამართლა, მომეწონა ეს ადგილი, ამჯერჯერობით რაც აქ ვარ. ყველაზე მეტად მომეწონა ექსკურსიებზე რომ მოვდივართ მაგალითად ნიუ-იორკში და ატრაქციონებზე. რეალურად ასევე ნიუ-იორკი ვნახეთ, ანუ ეგ იყო ჩემი ერთ-ერთი ოქროს ოცნება, რომ ნიუ-იორკში მომხდარიყავი. ვიყავი. ეხლა ვიმყოფებით კამპუსის ტერიტორიაზე და შეგვიძლია დავინახოთ, რომ ძალიან ლამაზია. ამ ადგილას ჩვენ მივირთმევთ ლანჩს და დინერს. და სულ ცდილობენ, რომ ასე ვთქვათ, გუნდური მუშაობა იყოს და აი მაქსიმალურად ჩვენ გვალაპარაკონ, ვიდრე თვითონ ილაპარაკონ. ასე ვთქვათ, დამეხმარა ეს პროგრამა, რომ ჩემი თავდაჯირებულობა ამემაღლებინა ლაპარაკისას ხალხში და ვურჩევდი ყველას, ვისაც შესაძლებლობა აქვს და ევროპულმა სკოლამ რაც გვანიჭა, რომ ასე ვთქვათ, მიიღოს მონაწილეობა ესეთ პროგრამებში.